რა არის ფსიქოლოგიური ტრავმა და რა შემთხვევაში ჩნდება ის? ფსიქოლოგიურ ტრავმასთან გვაქვს საქმე მაშინ, როდესაც რაღაც სიტუაციაში დავმარცხდით. არ აქვს მნიშვნელობა ეს ადამიანმა გაწეინა, რაღაცა ცუდი გაგიკეთა, რაღაცა ფაქტი მოხდა არასასიამოვნო შენთვის, ან ცხოვრებისეულმა სიტუაციამ დაგამარცხა, ხო? ყველა ის სიტუაცია, რომელიც ჩვენს სასარგებლოდ და ჩვენს სასიკეთოდ არ დასრულდა და ყველა ის სიტუაცია, რომელსაც შემდგომ ვატრიალებთ ხოლმე თავში და ვფიქრობთ, რომ ნეტა ასე გამეკეთებინა, ნეტა ისე მოქმედება შემძლებოდა, ნეტა ასე მეთქვა, ან შეიძლება ამ ნეტავს არც ვამბობთ, მაგრამ განვიცდით შემდგომ, ხო? სიტუაციის დასრულების შემდგომ განვიცდით ტკივილს, განვიცდით დისკომფორტს. და რატომ დგება ეს სიტუაცია, რომელიც გამარცხებს? რატომ? რატომ არის რომ ზოგი მსგავს სიტუაციას იოლად ართმევს თავს, ზოგისთვის კი ეს ფსიქოლოგიური ტრავმა ხდება? როგორ ფიქრობთ, რაშია საქმე? ანუ რატომ ვერ დაამთავრე ეს სიტუაცია? Ну, გამარჯვებული თუ არა, ნეიტრალურად მაინც შენთვის, ხომ, რომ ეს არ ყოფილიყო შემდგომი ტკივილისა და წუხილის საბაბი. უყურეთ საქმე რაშია? საქმე იმაშია, რომ ნებისმიერ სიტუაციაში რომ გამოვიდეთ გამარჯვებული, ან თუნდაც ის ჩვენთვის ნეიტრალურად დასრულდეს, გამარჯვებას თავი დავანებოთ, უბრალოდ ნეიტრალურად, ხო? ჩვენ გვჭირდება რესურსი. აი, მინდა დაგაფიქროთ ახლა. აი, ბოლო სიტუაცია გაიხსენეთ, რაღაც ესეთი დიდი ვაი უბედურება და ტკივილი არ გვინდა. აი, უბრალოდ სადაც აი, ნუ შენთვის არასასიამოვნო სიტუაცია იყო, არასასიამოვნოდ დამთავრდა, მე რო იხსენებ, მაინც რაღაცა ნეგატიური ემოციები მოგდის. აი, ასეთი ლაიტი, ხო, ძლიერი ნეგატიური არ გვინდა ახლა ამათი გამოღვიძება. და რომ გაიხსენებ, დაფიქრდი, რა დაგაკლდა, რა რესურსი, რა თვისება, რა უნარი, რა შესაძლებლობა დაგაკლდა, რომ იმ სიტუაციას ადვილად გამკლავებოდი. შესაძლებელია ეს იყო გამბედაობა, შესაძლებელია იყო სითამამე, შესაძლებელია იყო არას თქმის უნარი, შესაძლებელია ეს იყო რაღაცა საზღვრების დაცვა, ჯანსაღი აგრესიის გამოვლენის უნარი, შესაძლებელია რაღაცა არ ვიცი, მეტი ხალისიანობა, ხო, მეტი სასიცოცხლო ენერგია. ყოველ თქვენთაგანს თავისი სიტუაცია გაახსენდა ახლა და შესაბამისად ყოველი თქვენთაგანი თავისას აღმოაჩენს, რომ მე რომ იმ სიტუაციას გამკლავებოდი, აი, მჭირდებოდა ესა და ეს, ხო? და უყურეთ, აი, ის რაც გჭირდებოდა, რომ სიტუაციას გამკლავებოდი და ვერ გამკლავდი, ესე იგი ის რაღაც არ გქონდა, როგორც წესი ეს რაღაცა ჩვენი უნარები და თვისებები არის ხოლმე, ანუ რესურსი, ხო? რესურსი. უყურეთ, ფული არ მქონდაო, არ თქვათ. ფული არ არის საბოლოო რესურსი. საბოლოო რესურსია შენი უნარი, იშოვო ფული, ხო? ანუ ფული არ ქონდა, იმიტომ რომ არ გაქვს უნარი იშოვო სათანადო რაოდენობის, ან დაზოგო სათანადო რაოდენობის, ხო? ისევ შენშია საქმე, შენს ურესურსობაშია საქმე და ამიტომაც ვერ გაუმკლავდი სიტუაციას. და რეალურად, აი, ყველა ის მოცემულობა, რაც ჩამოთვალე, რაც დაგაკლდა იმ სიტუაციაში, რომ სიტუაციას გამკლავებოდი, ეს არის რესურსები, რომლებიც თავდაპირველად ადამიანებს მოგვეცა, ხოლო შემდეგ შეგვიწყდა მათზე წვდომა. თქვენ წარმოიდგინეთ, ხომ? იმიტომ რომ სხვა ადამიანებს აქვთ ეს. არ არის რაღაც ისეთი, რაც ჰოი, ისეთი რაღაც მჭირდებოდა, რაც კაციშვილს არ ქონია, არ განუცდია და არ შეძლებია. ასე არ არის, ხომ? რაღაცა ძალიან ჩვეულებრივი, ხომ? სითამამე ვიღაცას არ აქვს, ვიღაცას აქვს. შესაბამისად, იმ სიტუაციებში, სადაც სითამამეა საჭირო, ერთი გართმევს თავს, მეორე ვერ. იგივე ფულის გამომუშავების უნარი ერთს აქვს, მეორეს არ აქვს. შესაბამისად, რაღაც სიტუაციას, თუ კი მას აქვს ფული, თავს გართმევს, მეორე ვერ გართმევს.
თავდაჯერებულობა, იგივე საზღვრების დაცვა და რაც ჩამოვთვალე ყველაფერი და კიდევ უამრავი რესურსია, ხო? და რატომ გვიწყდება ამ რესურსებზე წვდომა? როგორც წესი, ეს ხდება ჩვენს საგვარეულოში. ეს ურესურსობა, ეს შეწყვეტილი წვდომა ჩვენ გადმოგვეცემა საგვარეულოდან, წინაპრებისგან, რაღაცა ენერგეტიკულ დონეზე. და არა მხოლოდ ენერგეტიკულ, არამედ გენეტიკურ მეხსიერებაშიც იწერება, აი ის რომ აი ესა და ეს მე არ შემიძლია, ხო? და შემდგომ გადაეცემა თაობიდან თაობას. ყველაზე არ ვრცელდება, მაგრამ დიდი ალბათობით, ხო, მის შთამომავლებს ეს გადაეცემათ. და უყურეთ ახლა ალბათ რაღაცა მოსევდა გაჩნდა თქვენში ჩემო ძირფასმსმენელებო, რომ ვაჰ, მე მინდოდა რომ კი ბატონო, რაღაც რაღაცები არ შემიძლია, მაგრამ მინდა რომ შევძლო, ანუ მინდა რომ მქონდეს ის რესურსები, რომ გავართვა ცხოვრებას თავი და არაუბრალოდ გავართვა, არამედ გავიმარჯო, ბედნიერი ვიყო, საკუთარი თავით, საკუთარი ცხოვრებით მაყოფილი ვიყო. და რა ვქნათ ამ შემთხვევაში? ანუ გამოდის რომ ოკეი, მე ეს გენეტიკურად მომეცა, ეს ერთგვარი უსუსურობა ამა თუ იმ თემაში და რა ვქნა? ანუ არ არსებობს გამოსავალი. გამოსავალი არსებობს. ეს გამოსავალი არის თერაპია, არფითი თერაპია. ნუ ყოველ შემთხვევაში იმ ინსტრუმენტებიდან, ფსიქოლოგიური ინსტრუმენტებიდან, რაც მე ვიცი, არფითი თერაპია მოგეხსენებათ, ეს არის საიმონ როუზის, ავსტრალიელი მეცნიერის მიერ შექმნილი მეთოდი. არფითი ნიშნავს rapid personal transformation, ანუ მყისიერი პერსონალური გარდაქმნები და ეს ინსტრუმენტი კურნავს ადამიანს, კურნავს მის საგვარეულოს და აი იმ უსუსურობებს, იმ ურესურსობებს, ხო, აღმოფხვრის და გიბრუნებს წვდომას იმ რესურსებზე, რომელიც გჭირდება. საოცარი ტექნიკა არის, არ მომწინდება და არ დავიღლები მისი ქებადიდებით. მით უმეტეს რომ ჩვენი აკადემია არის არფითი თერაპევტების შემსწავლელი კურსის ოფიციალური წარმომადგენელი. ამ კურსის დასრულების შემდეგ გაიცემა თავად საიმონ როუზის მიერ დიპლომი, ხო? ეს კურსი მიყავს საიმონ როუზის მიერ აკრედიტებულ ლექტორს, არფითი თერაპევტს, ლეილა ელმორიას, მე ვთარგმნი უბრალოდ. ეს კურსი არის ჩანაწერებში, ისევე როგორც ნებისმიერი ჩვენი კურსი, თქვენ შეგიძლიათ ონლაინ გაიაროთ, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ რაღაცა იქნება ზერელე, არა. ეს არის 4 თვე ნაბიჯ-ნაბიჯ სწავლა და თან საკუთარი თავის დამუშავება. ჩვენი სტუდენტები იღებენ დავალებებს, ანუ ტექნიკას გიხსნით, შემდეგ ერთი მეორესთან მუშაობთ ონლაინ. ამას კურატორი უწევს კურირებას, გისწორებთ, გასწავლით რა ხდება და როგორ ხდება და ერთი რომ ამ 4 თვის განმავლობაში თქვენ გახდებით არფითი თერაპევტი და არფითი 1 და 2 დონის სერტიფიკატს აიღებთ, ამავ დროს თქვენ რა ვიცი, რომ არ მოგატყუოთ, დაახლოებით, რა ვიცი, 20-30 სესია გიწევთ, რომ ჩაგიტარდეთ და თქვენც ჩაატაროთ, ვინც ისწავლით ამ კურსზე. და ეს არ არის უბრალოდ მექანიკური რაღაცის ჩატარება, არამედ რეალურად ხართ კლიენტის როლში და თქვენს რეალურ პრობლემებს, თქვენს რეალურ ურესურსობებს, თქვენს რეალურ ფსიქოლოგიურ ტრავმებს ამუშავებთ. უახლოეს თარიღებში იწყება, ახლა ივნისის პირველ ნახევარში იწყება არფითი თერაპევტის კურსი. თუ დაინტერესდით, მოგწერეთ, დეტალურ ინფორმაციას გაგაცნობთ. გვაქვს უპროცენტო განვადება საბანკო ასევე, ასე რომ ყველა პირობა არის შექმნილი იმისათვის, რომ პირველ რიგში დაეხმაროთ თქვენს თავს, ახვიდეთ თქვენი ცნობიერების, ყოფადობის, ენერგიულობის ახალ დონეზე, უფრო ძლიერ და მაღალ დონეზე და ამავ დროს დაეხმაროთ სხვებსაც. და ერთად დავამატებ, როდესაც ჩვენ ჩვენს თავში ვკურნავთ აი ამ ურესურსობებს საგვარეულოდან, ანუ საგვარეულოდან მიღებულ ფსიქოლოგიურ ტრავმებს,
ეს ავტომატურად იკურნება ჩვენ შვილებშიც და მომდევნო თაობებს აღარ გადაეცემა. თქვენ წარმოიდგინეთ, რამხელა მადლია ეს და რა მნიშვნელოვანი წვლილი საგვარეულოს ისტორიაში და საგვარეულოს ენერგეტიკაში, როდესაც აი იყო რაღაცა ფსიქოლოგიური ტრავმა, ერთი თაობის ტრავმას მეორე სიემატებოდა, მესამესი და ასე შემდეგ და შენზე ეს შეწყდა, იმიტომ რომ შენ შეძელი ამის განკურნება. იზრუნეთ ჩამოძვირფასებო საკუთარ თავზე, საკუთარი თავის რესურსირებაზე, იზრუნეთ თქვენი საგვარეულოს განკურნებაზე და მისი ენერგეტიკის და იზრუნეთ, რაც ყველაზე მთავარია, მომავალი თაობების ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე. მადლობა და დროებით. თუ დაინტერესდით, მოგწერეთ და სრულ ინფორმაციას მესენჯერში მოგწერეთ აუცილებლად და სრულ ინფორმაციას მოგაწოდებთ RPT თერაპევტის კურსზე. დროებით.